შესაძლებელია თუ არა საქართველომ ჩერქეზების შემდეგ ჩეჩნების გენოციდიც აღიაროს. ამ საკითხზე დღეს ილიას უნივერსიტეტში ქართველი სტუდენტები და პროფესორები ჩრდილოკავკასიელ სტუმრებთან ერთად მსჯელობდნენ. ჩრდილოკავკასიის ხალხებთან ურთიერთობის სახელმწიფო სტრატეგიის განხილვას კავკასიელი სტუმრების მხრიდან კიდევ ერთი გენოციდის აღიარების საკითხის დაყენება მოყვა. საქართველოს მიერ ჩეჩენი ხალხის გენოციდის აღიარების საკითხი ილიას უნივერსიტეტში ჩრდილოკავკასიური სტრატეგიის განხილვის დროს წამოიჭრა. სახელმწიფო სტრატეგია ჩრდილოკავკასიაში ეთნიკური და პოლიტიკური ნიშნით დევნას აღიარებს და არსებული არასტაბილური ვითარების გამო შეშფოთებას გამოთქვამს. ქართულმა სახელმწიფომ ძალიან ბევრი რამ წააგო იმის გამო, რომ ჩვენ დროულად ვერ ჩამოვაყალიბეთ და ფორმირება ვერ მოვახდინეთ ორმხრივი ურთიერთობების ჩრდილოკავკასიელ ხალხებთან. Уже было сделано признание геноцида черкесов. საქართველო დაუბრუნდა ისტორიულ ფესვებს, ჩრდილოკავკასიელ ხალხებთან ისტორიულ ურთიერთობებს. უკვე მოხდა ჩერქესთა გენოციდის აღიარება და ვფიქრობ, სხვა ხალხებიც, ვინც იგივე განიცადა, ღირსნი არიან, რომ მათ წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულების აღიარება მოხდეს. საქართველოს პარლამენტმა რუსეთის იმპერიის მიერ ჩერქესთა გენოციდის აღიარების შესახებ რეზოლუცია გასული წლის მაისში 95 ხმით მიიღო, რასაც ჩეჩენთა გენოციდის აღიარების საკითხის წამოჭრა მოჰყვა. გასაგები რომ ჩეჩნების მიმართაც რაღაც ისტორიული უსამართლობები იყო, თუმცა ჯერჯერობით ყოველშვაში კლევართა უმრავლესობა თანხდება იმაზე, რომ სიტყვა გენოციდი ამას არ უხდება. პროფესორი გიანოდი ამბობს, რომ ჩრდილოკავკასიის მიმართ საქართველოს პოლიტიკა, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში ჩერქესთა გენოციდის აღიარებით და უვიზო მიმოსვლით უკვე მნიშვნელოვნად შეიცვალა, უფრო სისტემური უნდა გახდეს. ხან ვიყავით ჩრდილოკავკასიის წინააღმდეგ, ხან ვიყავით ჩრდილოკავკასიასთან ურთიერთობების თვითონ მოსაგვარებლად, მაგრამ რეალურად ეს არაფერი არ კეთდებოდა. Ну, ехла არის ლაპარაკი იმაზე, რომ უკვე ჩრდილოკავკასიასთან გაიბას უკვე სხვა ურთიერთობები და ამას სწორედ ემსახურება სტრატეგია. საკანონმდებლო ორგანოსა და უშიშროების საბჭოს ერთობლივი დოკუმენტი საზოგადოებრივი განხილვის შემდეგ პარლამენტის პლენარულ სხდომაზე გავა.